ეს საშინელება რაც ამ კარტოფილს აქონდა, არსად არ მინახია. ამოღების დროსა კარტოფილი იყო როგორც თონთხლო, აი რბილი რაღაცა იყო. რეზინივით იყო. რბილი, რეზინივით, აი სილიკონის რაღაცები იყო, აი ეგეთი იყო კარტოფილი. ამოღების დროს იყო მორბილებული რეზინივით. შემდეგ მალე გაფუჭდა, გაფუჭდა რა, ერთი პატარა წერტილი სუმთლიანად ედებოდა. ერთ კვირას რო დადებდი კარტოფილს, მეორე კვირას ის კარტოფილი კი არა, რა ნაგავი. თორე ეხლა ხო ნახეთ, კარტოფილს გარედან რო შეხედავ თითქოს კარტოფილია, მაგრამ შიგ არის ჭიანი და მატლია, არ ვიცი, აი ესეთი რამე ცხოვრებაში არ მინახია მე. 5 მარტს შემოიტანეს სათესლებას. 5 მარტს შემოიტანეს სათესლებას და დავასაწყობეთ. 9 აპრილს დავთესეთ სათესით, მე შეპესე მექანიზატორის სათესით აგრეგატით, სპეცაგრეგატით, რომელიც თვითონ წამლის ამ სათესლებას. დამუშავებული იყო სელესტობით, ყველაფერი გაუკეთეთ, რაც კი საჭირო იყო. მე წვები, ვარჯილა, სულ ყველაფერი იდეალურად, სულ ყველაფერი ჩატარებული იყო იდეალურად. მარა მოხდა დიდი ბედურობა. კარტოფილი, რომელიც დაიწყეთ 19 სექტემბერს ამოღება, საერთოდ არანაირი კარტოფილი არ ამოვიდა. ამოვიდა გაუფჭებული, გაუბედურებული სათესლი, მასალა. ის ძველი სათესლე მასალა, რომელიც დავწესეთ, ამოდიოდა ისე მთელი. Ну, როდესაც პრობლემა დადგა კონკრეტულად, ეს იყო სექტემბრის თვე 2016 წლის, როდესაც უკვე მოსავალი უნდა მიეცა ამ კონკრეტულ პროექტზე საუბრობ ჩვენ ახლა ხო პირშვეთის. Და შესაბამისად ჩვენი მონიტორი, რომელიც ახორციელ ჩვენ თანამშრომელს მონიტორინგს ახორციელებდა, აქვე ალბათ უნდა დავაზუსტო, რომ სანამ პროექტი მიმდინარეობს, ჩვენი თანამშრომლები ამ პროექტებზე ერთგვარ მონიტორინგს ახორციელებენ. რისი მიზანიც გახლავთ ის, რომ ვესაუბროთ ამ ბენეფიციარების ჯგუფს, ხუთხათ, აი რა პრობლემას წააზნენ, როგორ მიდის, ამუშავებენ თუ არა სწორად და ხომ არ ჭირდებათ მაგალითად აგრონომის დახმარება, ვთქვათ, რაღაცა პროექტის უფრო სწორად წარმართვისათვის. ძალიან წუხართ, რა თქმა უნდა, რომ ესეთი რაღაცა მოხდა, თუმცა აქ საქმე გვაქვს ჩრჩილით დაზიანებასთან მოსავლის და მოგეხსენებათ. აქ ჩვენ ვერთეს ვერ ვიზამთრით. უნდა შემოსულიყო გერმანიიდან, მაგრამ მეტყვით საიდან შემოვიდა. დაგვიწეს 15 ტონა სათესლე მასალის ფულით 37500 ლარით. 16 ბენეფიციარი ვიყავით ამ პროექტში. დაგვაფინანსეს, მოგცეს, დაგვიწეს ფული. მეორე დღეს როცა ფული დაიწყა, დავირეკეს, ჩავედით და ეგრევე გადავურიცხეთ შეფესე მაგრიანს. იყო გიორგი ბარი, არ მიკვირველია თუ რაღაც არ მახსოვს ყარი. შემდეგ შერჩეული პროექტებისთვის ჩვენი ორგანიზაცია ატარებდა ეგრეთ წოდებულ ტრეინინგებს, სადაც ამ ადამიანებს გაკვეულ უნარჩვევებს, როგორ უნდა მოხდეს მცირე ბიზნესის წარმოება, ამ ტრეინინგის მეშვეობით ვაწვდიდით ამ ინფორმაციას. შემდეგი ეტაპი ამ ურთიერთობის გულისხმობდა ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან, აი ამ შექმნილი ჯგუფის ანგარიშზე, საბანკო ანგარიშზე, აი ამ საგრანტო თანხის ჩარიცხვას. შემდეგ უკვე ამ ეტაპიდან ბენეფიციარების ჯგუფი თავად იყო პასუხისგებელი იმაზე, რომ შეერჩიათ მომწოდებელი, შეეძინათ ყველა საჭირო მასალა, რაც პროექტის განხორციელებისთვის იყო აუცილებელი და შესაბამისად გაძღოლოდნენ თავიანთ პროექტს. მაკლიარმა ჩამოიტანა, მაგრამ მაკლიარმა რა მინახეთ ჩვენ? ჩამოიტანა. მაქანა ტრანსპორტი რომ მოვიდა. ამოკასთან მოვიდა ტრანსპორტის საწყობში. მოვიდა ეთომ ეცერი მოყვა, წითელი ჯვრის. და გადაიყო ფოტოსურათები რომ წლით ამ და მოსაწყობდი ამ ტურებს. დანარჩენი არა. დანარჩენი დამლის დაავადდა ეს კარტოფილი. მე ეს პიროვნებები ბევრჯერ გავაფრთხილე. აჯე უთხარი რომ კონსიგნაციით მოგცემთ მეთქი რა კარტოფილის თამანს. დია. ოღონდ არ გააფუჭოთ მეთქი კარტოფილი. ყურად არის ეს, არც მორწეს, არც შეწამლეს და გაუგუჭდათ კარტოფილი. ეხლა რა ხან წითელი ჯვარია და პროგრამა არის, ეს ხალხი მიჩვეული არის რაღაც გამოძალვებს და იმას და ეხლა რაღაც უნდა თქო. აგორონ იქნება გამოძალო. არის უბრალოდ მხარე რომ ტრანსპორტი წამოვიდა პოტიდან, მეორე ტრანსპორტი წამოვიდა კარტიკავიდან, სოფელი ახალქალაქიდან, ისიც შევიდა, ისაც წამოვიდა. როგორ ხდება საერთოდ? შეიძლება ეგრეც მოხდეს. იგივე კონტეინერიდან კარტოფილი ხმებმა მიიღეს, იგივე დახმარებით, ეთერი და ამათ გარდა ყველამ მიიღო იდეალური მოსავალი. ვინც შეწამლა და ვინც მორწმა. შილი რომელიც აღწერია ყოველადის დასკვნაში, 500-მდე კვერცხზებს ერთი ჯგუფი. და ძალიან მალე ბრალდება. კი ბატონო, კი ყვა საიდან გაჩნდა
ეს დაავადება, რომელიც შიდა ქართში არ ყოფილა ესეთი და არ არის დაფიქსირებული საერთოდ არ კომუნისტების დროიდან მოყოლებული. მე ხელთ მაქვს აქ ორი სხვადასხვა დოკუმენტი. ერთი არის ბატონ კობაკობალაძის მოხსენებითი ბარათი, ეს გახლავთ სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ასოციაციის ექსპერტი, დამოუკიდებელი ექსპერტი, საკმაოდ ისეთ სკელტანიანი დასკვნა არის, ის თვითონ შეხვდა ორივე პროექტის მონაწილეს, შეისწავლა მდგომარეობა და დასკვნაში ცალსახად უწერია, რომ სარგავი მასალა არ ყოფილა დამნაშავე ნარგავების დაავადებაში. ჩავიტანეთ ლაბორატორიაში, ვაშლიჟის ლაბორატორიაში ჩავიტანეთ, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიაში. ეს თვითონ სათესლებას არა ჩავიტანეთ, გვაინტერესებდა თესლი დაავადებული იყო თუ აქედან საინაღაც გაჩნდა ეს დაავადება. ნახევარი საათის შემდეგ გამოვიდა კარბატონი ეთერი ერქვა, გვარი არ მახსოვს, და თქვა, რომ თესლი გავჭერით, თქვა, რომ ვირუსია თესლში და აქედან არის ყველაფერი. მე მომითხოვა დასკვნა იქნება 1-11 დღემდე. მეორე დილით დაურეკა იგივე გამეორა, მერე თათბირის მერე დაურეკა კალბატონმა ეთერი წითელი ჯვრიდან და უთხრა თათბირზევარ და თათბირის მერე დარეკა და თქვა, რომ ეს არის გაჯერებული აზოტით გამოწვეული დაავადება. რა არის წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ვალდებულება? ანუ ჩვენი ორგანიზაციას, აი წაგეკითხავთ ხო, წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის მიერ თანამონაწილეობა გამოხატული იქნება გრანტის სახით. ანუ ჩვენი ჩართულობა იწყება აქ, ანუ გადაირიცხება თანხა, შემდეგ უკვე მთლიანად ბენეფიციარის ხელშია, როგორ წარმართავს იგი თავის პროექტს. შესაბამისად, მე შემიძლია კომენტარი გავაკეთო მხოლოდ იმაზე, სადაც ჩვენი პასუხისმგებლობა იწყება და მთავრდება. ეს არის ინტერნეტ-წამობეჭდილი დაავადება, რომელიც იწყება ფოთლიდან. ეს ფოთლები გადაღებულია წითელი ჯვრის მიერ. და როცა ის მოვიდა ბატონიკოვა, კერძო ექსპერტი მოიყვანეს, აი მაშინ დადეს ესენი, რომ როგორ ფორმაში იყო. მაგრამ ესენი არ უნდა დაედო, თუ უნდა და ჩვენი დადანაშაულობა, ჩვენი ბრალეულობა გამოკვეთილიყო, ეს სურათები არ უნდა დაედო. თავიდან როცა დავთესეთ, რომ ეთყოდი ბიჭები, რა ქნა, არა ჩანს. ძალიან გვიან ამოვიდა, მაგრამ რო ამოვიდა, წეგანაც ხო გითხარით, პლანტაციისთვის რო გაგეხედათ, ეთყოდი აი სპეციალურად რაღაცა, ძალიან ლამაზი ის იყო შესახედი. მაგრამ ეს ძირი არ ვარგოდა. მაგრამ ისეთნაირად არ იმოვლილი, ისეთნაირად გააკ. ამ კარტოფილს ყველანაირად ყველაფერი რომ ვერავინ ვერაფერს ვერ იპოვის. მოვლილია იდეალურად. ამ 16000 ლარი დავხარჯეთ, თავიდან გულიდეს ყველაფერს. ერთი. მეორე, თუ დაჯდა პეპელა ამ სამ გეკარ ნახევრიან ფართობში, რა მოხდა 2 კილომეტრის დაშორებით მეორე ფართობში? იქიდან ქვემოთ კილომეტრ ნახევარში 35-11-ის 48 კარტოფილია მოიგეს იდეალური. რა პეპელა მარტო ჩვენ ბაღში მოვიდა და იმ ბაღში არ წავიდა? აი ეს ხალხი რა, ესე და ეხა დამაც ჯერ მოგმართონ ჩვენ და ეს ხალხი მერე დანარჩენებზეც ვისაუბრებთ რა. აი ეს იმუქრებიან ეს ხალხი და პოლიციით ხანამეტი ხან მიმართონ რა, ნებისმიერ ორგანოს მიმართონ ხალხმა იურიდიულად როგორც საჭიროა ისე და არ უნდა ეს ამდენი ტრიალი და ჩაატარონ გამოძიება დანიშნონ რაღაც და მომოითხოვ რა. კარტოფილი მოგვიტანა ძმო, 10 კაფეგენი კარტოფილი და მოგვაყიდა რავი 2.5 ნახევრად.